საგამშვიდობის 4 თვიანი პაუზის შემდეგ მეორე არხის ახალი სტუდიიდან მოგესალმებით. ეს არგუმენტების დროა, მე კი მისი წამყვანი ზვია დავალიანი ვარ. გასული თვეების მანძილზე საქართველოსში და მის ფარგლებს გარეთ არაერთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. უშუალოდ საქართველოსში გასული ზაფხულის ყველაზე ცხელი თემა უდაოდ მედიის თემა იყო და იგი დღემდე ყველაზე აქტუალურ თემად რჩება. Რაც შეეხება მსოფლიო მნიშვნელობის მოვლენებს, აქ ბუნებრივია ყველაფერი გადაფარა. რამდენიმე დღის წინ საფრანგეთის დედაქალაქში დატრიალებულმა სისხლიანმა ტრაგედიამ, რომლის შედეგად 100-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე ასეული კი დაშავდა. Რა ხდება ქართულ მედიაში მორიგ საპარლამენტო არჩევნებამდე ერთ წელიწადზე ნაკლები დარჩა. Რატომ შეჩერდა რამდენიმე პოლიტიკური გადაცემა ზაფხულში და არის თუ არა კავშირი ამ მოვლენებს შორის? რა ხდება რუსთავი ორთან დაკავშირებით და მართლაც ემუქრება თუ არა საქართველოში სიტყვის თავისუფლებას საფრთხე? ასევე რა გამოწვევების წინაშე აყენებს მსოფლიოს და საქართველოს ტერორიზმის მორიგი ახალი ტალღა? Სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენ დღეს არგუმენტების დროში. ჩვენი სტუმარი კი გადაცემის პირველ ბლოკში იქნება პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ვახტანგ ხმალაძე, ხოლო მეორე ბლოკში ჩვენი სტუმრები იქნებიან საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი ელისო ჩაფიძე, სოციოლოგი ზურაბ ბიგვავა, ჟურნალისტი ია ანთაძე და რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის თავმჯდომარე ნათია კუპრაშვილი. გარდაუშვალოდ სტუდიაში მოწვეული სტუმრებისა, გადაცემის პირველ ბლოკში პარიზიდან პირდაპირ ეთერში ტელეფონით ჩაგვერთვება საფრანგეთში მოღვაწე ქართველი მწერალი პაატა ქურდაძე. Საღამშვიდობის, მოგესალმებით. Გილოცავთ ახალ სტუდიას, გისურვებთ წარმატებებს. Დიდი მადლობა, მადლობა მობრძანებისთვის და როგორც შესავალ სიტყვაში აღნიშნე, ჩვენი ძირითადი თემა უნდა ყოფილიყო და იქნება კიდეც მედიის თემა, მაგრამ არ შემიძლია კომენტარი არ გთხოვოთ უპირველეს ყოვლისა პარიზში დატრიალებულ ტრაგედიასთან დაკავშირებით და არა მხოლოდ პარიზმა ბუნებრივია მიიქცია ყველაზე მეტი ყურადღება, მაგრამ ამ დღეებში მსოფლიოს სხვა წერტილებშიც განხორციელდა თითქმის ანალოგიური მასშტაბის ტერორისტული შეტევები. Რა გითხრათ, აქ მე მგონი ერთადერთი კომენტარია შესაძლებელი, რომ ეს რაც მოხდა, ეს არის დიდი ტრაგედია და ეს არის დანაშაული არა მხოლოდ ფრანგი ხალხის წინააღმდეგ, არამედ ეს არის დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ. Და ასეთ დანაშაულობებთან ბრძოლა მხოლოდ ცივილიზებული ქვეყნების ერთობლივი და კოორდინირებული მოქმედებებით არის შესაძლებელი. Ძალიან რთულია ასე დანაშაულთან ბრძოლა, საზოგადოდ ფანატიკოსებთან ბრძოლა არის უაღრესად რთული. Ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო პრევენციისთვის, რომ მსგავსი რამ არ მოხდეს, მაგრამ მოგეხსენებათ, იმდენად გაადვილებულია დღეს გადაადგილება და მოძრაობა სხვადასხვა ქვეყნებს შორის, რომ სრული კონტროლი და სრული პრევენცია უაღრესად რთულია. სამწუხაროდ ადვილად ხელმისაწვდომია სხვადასხვა სახეობის იარაღი. რატომ? იმიტომ რომ ვიღაცები აწარმოებენ ამ იარაღს, იარაღის ვაჭრობით კეთდება ძალიან დიდი ფული, არა ნაკლები ალბათ ვიდრე ნარკოტიკებით ვაჭრობით. ეს მე გულისხმობ იარაღით არალეგალურ ბიზნესს. Და ყველაფერ ამასთან არის საჭირო ბრძოლა. ერთობლივი ძალისხმევით ვფიქრობ, რომ შეძლებს ცივილიზებული კაცობრიობა აღკვეთოს მსგავსი მოვლენები. გასაგებია, მე კიდევ ერთი კითხვა მინდა დავსვა ამ თემასთან დაკავშირებით. მესმის, რომ ეს არ არის უშუალოდ თქვენი სფერო შეიძლება, მაგრამ ალბათ ეს კითხვა საქართველოს ყველა მოქალაქეს აწუხებს დღეს. Რა როგორ შეიძლება ჩვენ დავიცვათ თავი, ან რა უსაფრთხოების გარანტიებზე შეიძლება ვისაუბროთ საქართველოსთან მიმართებაში, თუ კი ასეთი საფრთხე საქართველოსაც დაემუქრება, მაშინ როდესაც როგორც ხედავთ სოფლიოს წამყვანი ქვეყნების სპეცსამსახურებიც კი უძლურნი არიან აი ასეთი არასტანდარტული საფრთხეების წინაშე, მით უმეტეს რომ ინტერნეტით ხშირად ხედავთ გარკვეულ რგოლებს, სადაც თითქოს საქართველო მოიაზრება ერთ-ერთ მოწინააღმდეგეთ ისლამურ სახელმწიფოსთვის და ასე შემდეგ. Ну, პირველი რაც შემიძლია გითხრათ, ტერორიზმთან ბრძოლისთვის საკანონმდებლო ბაზა ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვნად გავაუმჯობესეთ აი ამ ბოლო წლინახევრის განმავლობაში. მაგრამ საკანონმდებლო ბაზის
გამოჯობისება, მხოლოდ იმის შესაძლებლობას იძლევა, რომ დანაშაულის ჩამდენი თუ დანაშაულის დამგეგმავი დაისაჯოს. მაგრამ ამას გამოვლენა სჭირდება. გამოვლენისთვის კი უპირველესი არის სპეცსამსახურების მოქმედება, მათი კვალიფიკაცია, მათი მატერიალური აღჭურვილობა, რომელიც არც თუ იაფი ღირს ყველაფერი, დაკვირვების საშუალებები. ახლა მოგეხსენებათ, განვითარებულ და მდიდარ ქვეყნებს აქვთ დაკვირვების არამხოლოდ დედამიწაზე არსებული საშუალებები, არამედ კოსმოსიდან დაკვირვების საშუალებებიც, რაც მათ საშუალებას აძლევს ბევრი რამე დროულად გამოავლინონ, ხოლო დანაშაულზე, ასე ვთქვათ, სწრაფი რეაგირება მოახდინონ. ასეთ საშუალებებზე ჩვენ ხელი მიგვიწვდება მხოლოდ იმ ქვეყნებთან მჭიდრო თანამშრომლობით, იმ ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურებთან მჭიდრო თანამშრომლობით, ვისაც აქვს ასეთი საშუალებები. მე ვიცი, რომ საქართველოს აქვს ხელშეკრულებითი ურთიერთობები და ის მას ეძლევა საშუალება გამოიყენოს ასეთი საშუალებები. ხდება ინფორმაციის მუდმივი გაცვლა. Да, ასე თქვა, ჩვენი ყველა შესაძლებლობა საზღვრის კონტროლის თვალსაზრისით იქნება თუ სხვადასხვა საეჭვო მოქმედებების თვალსაზრისით. თქვენ ახსენეთ ინტერნეტ პორტალები, სადაც სოციალური ქსელები, სადაც ხდება მოწოდებები, აგიტაცია, ხდება მუქარის გავრცელება და დაანონსებაც კი, რაც ყველაზე ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა თუნდაც 20-30 წლის წინ. ხო, აქ განსაკუთრებით სახიფათოა ჩემი აზრით ისეთი გადაცემები, ისეთი ვებგვერდები, რომლებიც აგიტაციას უწევენ ამ ისლამურ სახელმწიფოში მუსლიმების ჩართვას და ამ ისლამურ სახელმწიფოს შემადგენლობაში მონაწილეობას. თუ ასეთი ვებგვერდები მე იმედი მაქვს, რომ სასამართლოს თვის მიმართვის შემთხვევაში სასამართლო გასცემს ნებართვას, რომ აიგრძალოს ასეთი ვებგვერდები, რადგან აგიტაცია შეიძლება გავლენა მოახდინოს ჩვენს მოქალაქეებზე, ამ მოქალაქეთა ნაწილზე. მე დარწმუნებული ვარ, ეს თუ იქნა კიდე ძალიან მცირე ნაწილი იქნება და როგორც რამდენიმე შემთხვევა ვიცით, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ჩაერთვნენ ამ ისლამური სახელმწიფოს შემადგენლობაში და იქ იბრძვიან, რომ ამას მაქსიმალურად შეუშალოთ ხელი. რასაკვირველია, სასაზღვრო კონტროლი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია. მე თქვენის ნებართვით გადავალ იმ საკითხზე, რომელიც ჩვენი ძირითადი თემა უნდა ყოფილიყო დღეს, გულისხმობ მდგომარეობას ქართულ მედიაში და ზოგადად ქართული მედიის კონტექსტ ზაფხულის პერიოდში დღემდე. როგორ შეაფასებთ, პირველი კითხვა მინდა ასეთ დაგესვათ, აი ზოგადად როგორ შეაფასებთ ამ სიტუაციას? ჩვენ ვიცით, გვახსოვს, რომ ქართული ოცნება დღიდან ხელისუფლებაში მოსვლისა 2012 წლის 1 ოქტომბრის ერთ-ერთ უმთავრეს მონაპოვრად ყოველთვის თვლიდა მედიის გათავისუფლებას, იმას, რომ მედია ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში იყო გაცილებით თავისუფალი ვიდრე წინამორბედი ხელისუფლების დროს. თუმცა აი გასულ ზაფხულს გაჩნდა პირველი კითხვის ნიშნები ყოველ შემთხვევაში ოპოზიციურად განწყობილ ჯგუფებში, მართლაც არის თუ არა ეს ასე, ან იქნება თუ არა ეს ასე ყოველთვის. გულისხმობ განცხადებებს, რამდენიმე პოლიტიკური გადაცემის შეჩერებასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე რუსთაველის საქმეს. ვიდრე უფრო კონკრეტულ დეტალებზე გადავიდოდეთ, იქნებ ზოგადი შეფასება თქვენეული გაგვაცნოთ, როგორ აფასებთ, აი რატომ გახშირდა საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლება თითქოს თუ ნამდვილად არ ვიცი, ახორციელებს ერთგვარ შეზღუდვას იმისას, რაც თავიდან იყო მისი ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი. რა მოგახსენოთ, რატომ? ამაზე მარტივად გაქცევთ პასუხს. უამრავი, ასე ვთქვათ, ბრალდება მსმენია აი ამ წლების განმავლობაში ჩვენი ხელისუფლების მიმართ, საფუძვლიანად თუ უსაფუძვლოდ. არაერთი ბრალდება ყოფილა ისეთ რაღაცეებზე, სადაც მართლა წარმოუდგენელია, რომ ამაში იყოს ხელისუფლების ბრალი. ახლა თქვენ ბძანეთ აი ზაფხულის პერიოდი მედიასთან დაკავშირებით. მოდით გადავხედოთ ყველა წინა წელს, თუნდაც 10 წლის განმავლობაში. ზაფხულობით როგორც წესი,
ტელევიზიებში ток შოუები ან მინიმუმამდე დასული ან საერთოდ აღარ არის. გეთახმებით. ხო, და შემდგომ სექტემბრიდან, უფრო სექტემბრის მეორე ნახევრიდან იწყება ხოლმე თანდათანობით გააქტიურება. მე მგონი არ ვცდები, ხო? ახლა პოლიტიკური ჩვენ ცოტა დაგვაგვიანდა, თუმცა ზოგადად არ ვცდებით. პოლიტიკური ток შოუები სხვადასხვა ფორმატისა დახურულა ხოლმე, ახალი შექმნილა. Tu gakreba es talk show-ები. Машин უნდა ვიფიქროთ და დავსვათ კითხვა, რატომ ხდება ეს. Მაგრამ თუ ერთ ტელევიზიაში რაღაცა მიზეზის გამო, მე არ ვიცი რა მიზეზის გამო, შეწყდა talk show-ები, მაგრამ სხვა ხუთში გრძელდება. Машин რანაირად შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს არის ხელისუფლების ზემოქმედების შედეგი. Თუ დახურა, რატომ არ დახურა მეორეშიც, მესამეშიც, მეოთხეშიც? მე თან მოდი ესეც ვთქვათ, რომ ის ვისაც მიყავდა ток შოუ, ეს ვისაც მიყავდა ток შოუ ერთ ტელევიზიაში, შემდგომ აგრძელებს ამას სხვა ტელევიზიაში. ტელევიზიებიდან მიდიან ხოლმე პროგრამის წამყვანები, რაღაც პროგრამული გარკვეული გადაცემების წამყვანები. ჩდება გულდაწყვეტა, როცა მოგწონს ეს წამყვანი. შემდგომ ეს წამყვანი შეიძლება აღმოსდეს ხოლმე სხვა ტელევიზიაში, აღმოსდეს სხვა პროგრამით. რატომ ხდება შიგნით? რის გამო წყვეტს ტელევიზიის ხელმძღვანელობა კონკრეტულ პირებთან ამ ურთიერთობას? მე არ ვიცი. მიზეზები შეიძლება იყოს ობიექტური, სუბიექტური, მაგრამ ეს მათი საქმეა. ამაში ხელისუფლება არ შეიძლება რომ ერეო. Ну, ай, როგორ წარმოგიდგენიათ მაგალითად, რომ ტელევიზიის, ასე ვთქვათ, მართველმა ორგანომ დახურა რომელიღაც პროგრამა და ხელისუფლება მუთხრას, როგორ გაბედე ამ პროგრამის დახურვა. თქვენ ეს პროგრამა უნდა გააგრძელოთ. იქნება ეს თუ არა ჩარევა? ეს იქნება ზუსტად ისეთივე ჩარევა, როგორც ხელისუფლება რომ მუთხრას, ეს პროგრამა დახურე და მეტი აღარ გავიდეს. ამიტომ აქ საკმარისი არგუმენტების გარეშე, საკმარისი ფაქტების გარეშე, თქმა იმისა, რომ ეს არის ხელისუფლების ზემოქმედება, უბრალოდ არასწორი იქნებოდა. Და რა ვიცი, გადართეთ, ვისაც სურვილი აქვს, თქვენი ტელევიზორები სხვადასხვა არხებზე გადაიყვანეთ ხოლმე და მე მგონი ლომის წილი გადაცემებისა სწორედ ხელისუფლების მოქმედების კრიტიკას ეწყობა. და რანაირად სად შანს აქვს ხელისუფლების ჩარევა? მე უბრალოდ დავსვი კითხვა, რომელიც ძალიან ხშირად გვესმის, თუნდაც ძალიან ხშირად ჩანს იგივე სოციალურ ქსელებში. მე არ ვამტკიცებ არც იმას, რომ ასეა, არც იმას არ არის. ბუნებრივად თქვენი პოზიცია გასაგებია, მე მინდა გადავიდე უფრო. მაგრამ ბატონო, მე მარტო ერთიან დადებას დავამოდე. ვიცით, უამრავი ბრალდება მსმენია. თქვათ, ბრალდებები მსვენი ამ წლების განმავლობაში ჩემს მიმართ. Da imdenad usapuzlo braldebebi qopila kholbe. Nu daakhloebit aseti ro me rom gamovide da davitsqobis mtkitseba ro ara batonebo ara var aklemi. Amitoba ar vaktsel kholme quratgebas. Samtsukharot usapuzlo braldebebi. Faktebit manipulireba. Arasorad miçodeba informatsiis. Amito rom erti da igive ram, rats moxta. Imis da mikhedvit rogor miaçodebda, rogori tanamimdevrobit, sheidzleba aman erdaskvnamde miiqonos smeneli, meore shemtkhovashi miiqonos satsina agdego daskvnamde. Da amisatvis shors tsaslu ar gvchirdeba. გასაგებია. მე მინდა გადავიდეთ რუსთავი ორის თემაზე, თუმცა მანამდე მე მატყობინებენ, რომ ბატონი პაატა ქურდაძე, ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩართოთ ბატონი პაატა ქურდაძე პარიზიდან, რომელიც ჩაგვაყენებს საქმის კურსში იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ამ წუთებში საფრანგეთის დედაქალაქში. ბატონო პაატა, გესმით ჩვენი? მე გამარჯობა, მოგესალმებით. საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა. პირველ რიგში, ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიუსამძიმრო ფრანგ ხალხს და მოგისამძიმროთ იმ ტრაგედიის გამო, რაც მოხდა. პირველი კითხვა, ბუნებრივია, რა ხდება ამ წუთში პარიზში, იმიტომ რომ ვრცელდება ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია, ჩვენ ისიც არ ვიცით ამ წუთისთვის რამდენად დაწყნარდა სიტუაცია საფრანგეთის დედაქალაქში და რამდენად ექვემდებარება თუნდაც ამ წუთებისთვის კონტროლს პარიზი. იცით, რომ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ცოტა უცნაურად მეჩვენება, იმიტომ რომ თითქმის ყველა არქის წარმომადგენლები არიან ახლა
Ben konuyu albat çözülüyoruz. Hiç öne bine to. Barış çoğurma. Normal olarak mümkün arıyoruz. Akla es tutuyor. Bu sadece mi televizyonu çalıyor da. Tabii nakere ki Barış restorne maz, bistro maz. Bu konu albat hiç stratejik. Bistro iş patara restorne değilse. Aksiye çatar. Aksiye kamu açkadır. Sesi çöni pasuki terörizmizde. Ramdeni metre bozuldu. Barışla biz pasuki terörizmizde. Eli Paris'i terasebze titeci kakuyeniz da sallıyor. Çamışdes kolme Tumsa Gushin magaritat Gushin vtseldeboda informatsia rom strolda garkve ulubnebshi kuchebze amitom dagisvit es kitva Ara strol ara me mesmis ratomas damisvit ubralda este aise ragat sashineli panika ara tumsa ratkmauda es panika tandas skholebas iski ara ekha magaritat chotakhnis chemi khalishvili movida sakhshi adre rato mokhodi metki adre mitqaro mis miteranis biblioteka khodazveli biblioteka sabrangetshi işte kalbi istiyor ale prokurar. No zarirom bombi arıyorlar. No amit o mitolar bulmayacak da açarız. Biblioteka. No radkonda halk işte spotay buluyor. Upro medavar prodi siptkine. Simaz radkbe basapkan geçti. Vidre panik azda destabilizasyon. Koyana ararız destabilizere bulur. Eklayım tuçu mübdinarıyoruz. National Assembly bleşi asıve. Zalen diskusiya memarxenebsa da memarjoneb shori svadasva sakitkhebze da nu dazabuli situatsiya magra imis tkmaro mag ragats destabilizirebule tskhovreba ar gzeldeba gacherebule ragats sheshinebulebi zivar sakhshi es arats martalo ar ikneboda martalo me vitqode gasagebia ise araris rogorc iko samidvesti datqo გასაგებია თქვენ მემარცხენეები და მემარჯვენეები ახსენეთ სწორედ ამ კონტექსტში ალბათ ბუნებრივად ჩნდება კითხვა ჩვენ მოვისმინეთ რამდენიმე განცხადება ალბათონ მარინ ლეპენის და ანალიტიკოსები საუბრობენ იმაზე რომ ეს ტერაქტი პრინციპში საფრანგეთში შეცვლის პოლიტიკურ ლანდშაფტს იმ გაგებით რომ მარინ ლეპენი ალბათ ძალიან გაძლიერდება მისი მხარდამჭერთა რაოდენობა გაიზრდება რაც სავარაუდოდ შეიძლება საფრანგეთის პოლიტიკური ლანდშაფტი გარკვეულწილად შეცვალოს ან კორექტივები შეიტანოს რამდენად აკვირდებით თქვენ ასეთ განწყობებს ანუ იმატებს თუ არა იგივე თუნდაც მარინ ლეპენის კურსის მხარდამჭერთა აქტივობა და პირიქით იცით რა არის თუნდაც გითხრათ როდესაც ას მსგავსი სიტუაცია ქვეყანაში არა თვითონ ეს განცხადებები რაც არა მარტო მარინს თავის აი მამამისიდან მომდინარე უკვე კეთდებოდა რა ეს განცხადებები რომ ეს აი ემიგრაციის შეწყვეტა ქვეყნის ტერიტორიის დაეთოვებინები და თემ ადამიანებისთვის ვინც ითხოვა რესპუბლიკის საშიშად და ასე შემდეგ მაგრამ ის რა სიტუაცია რა მდგომარეობაში წეს იყოფება საფრანგეთი დღეს ეს არა მარტო მარინ ლეპენს მარინ ლეპენის მოწოდებები ეს თავად მემარჯვენე განსაკუთრებით და მემარცხენე პარტიებში ცვლის დამოკიდებულებას ბევრი რამის მიმართ. მაგალითად თვითონ ის ფაქტი რომ ფრანსუა ოლანდმა გამოაცხადა საზღვრების დაკეტვის, ნუ დაკეტვა ეს პირობითი აქ კონტროლის გამკაცრებაზეა ლაპარაკი კონტროლის საერთოდ არ იყო. ეს უკვე ნიშნავს არის ის რადგან მარი ლეპენი ამბობდა 2 და 3 წლის და მამამისი კიდევ უფრო ადრე. ამიტომ მე არ ამგონია რომ მარი ლეპენი აი ეს უცებ ადგეს და მოიკოს და უცებ ახტეს პირველი პირი საფრანგეთში მის მიმართ. მაინც მკვეთრად ცუდი განწყობაა, მე მაინც გონია რომ მის აი იმას რა თითულებოდა ულტრა მემარჯვენეების იდეება და მათ ის რაც მათ ეჭირათ ხელში, ხო? ამას ცოტათი ალბათ აიღებენ ეს ორივე მხარე. ანუ შესაძლოა მართველი ამ შემთხვევაში ოლანდ უკაცრავად სოციალისტური პარტია შესაძლოა შებრუნდეს ოდნავ მარჯვნივ. ასე უნდა გავიგოთ ალბათ. ეცეთ რომ სიმართლე რო გითხრათ, ჩემი აზრით ახლა მე არა ვარ პოლიტოლოგი და პოლიტიკოსი და ბევრი წლები აქავარ და რაღაც სულ არჩევნებში ვიღებ მონაწილეობას და ჩემი აზრით თვითონ ეს დამოკიდებულება რაც იყო მემარცხენე მემარჯვენე ძინა საუკუნეში ეს უკვე აღარ არსებობს დიდი ხანია ესენი არიან ცენტრისტები მემარჯვენეებში ძალიან დიდი ნაწილია მემარცხენე დამოკიდებულების
სოციალური პრობლემების კაზე, ისევე როგორც მემარცხენეებში, ისინი ისეთივე კაპიტალისტები არიან, ხლად ისეთი არა, მაგრამ როგორც მემარჯვენე, რა მე არ ამკულნია რომ მაგ რაღაცები განსაკუთრებული გასაგებია. რაღაცა ისეთი მის მოხდეს. გასაგებია, ბატონო პაატა, ერთი კითხვაც ხომ არ შეინიშნება გარკვეული აგრესია საზოგადოებაში, ჩვენ ვიცით რომ ტერაქტის ღამეს გერმანიაში გადაწესულ ტორვილთა ბანაკი კანადაში უცნობმა პირებმა მეჩეთის დაწვა სცადეს და იყო ასეთი ფაქტები. თვითონ საფრანგეთში ან პარიზში ხომ არ შეინიშნება რამე განსაკუთრებული? მე რამდენადაც ვიცი, არა, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ ფრანგებმა იციან და მიჩვეულები არიან. საფრანგეთი არის ევროპაში ყველაზე დიდი კომუნოტე მუსლიმები, საფრანგეთში ყველაზე მეტი მუსლიმები. ფრანგებმა იციან თანაცხოვრება ამ ხალხთან, იციან რამდენად საშიშია აი ამასთან თამაში. ისიც ჩვენ ივრად იციან, რომ არ არის ყოველი მუსლიმის ბრალი ის, რაც მოხდა და რაც ხდება ისლამის სახელით, არა? ამიტომ მე არაფერი არ გამიგეგ, რაღაცა ჭორები იყო გავრცელდა, რომელიც ქართულ ინტერნეტში წავაწყდა, თითქოს კალეში გადაწყდეს ბანაკი. დიახ, ასეთი ინფორმაციაც გავრცელდა. არა, არა, ეს სრული წყვილია, მე მაშინვე დავწერა, სადაც შემეძლო ეს Facebook-ში ფრანგული წყაროები. მე სულ ამიტომ არ ვახსენე კალე, იმიტომ რომ ეს არისო დადასტურებული და დღემდე არ ვიცი გამოხდა კალეში. აბსოლუტურად ჩვეულებრივი შემთხვევითი ინციდენტი, ხანძარი და არავითარ კრიმინალური კვალი იქ არ მიუკლევიათ და პირიქით განაცხადეს, რომ ესეც საკმარისი პრობლემები მოხდა და ძალიან ხოვეს რომ ეს ჯორებს ნუ გასაგებია. ბატონო პაატა, ერთი ბოლო კითხვაც მინდა დაგისვათ სამომავლო განვითარების პერსპექტივასთან დაკავშირებით. როგორ ჩანს პარიზიდან საფრანგეთმა, როგორც ვიცით, გუშინ ძალიან ენერგიული დარტყმა განახორციელა ისლამური სახელმწიფოს ბაზებზე სირიაში და პრინციპში საქართველოში და საფრანგეთის გარეთ მე ვფიქრობ არის ერთგვარი მოლოდინი თუ ვარაუდი რომ შესაძლოა ზოგადად კოალიცია გააქტიურდეს სირიაში და ახლო აღმოსავლეთში იმდენად რომ საუბარია აქ თვით სახმელეთო ოპერაციის ალბათობაზე იქნება თუ არ იქნება, არ ვიცი, იმდენად ძიმე დარტყმა იყო, იმდენად ძიმე დარტყმად გამოჩნდა ეს გარედან კოალიციაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა ველოდოთ ასეთ სცენარს განვითარების? ესეთ ყველანაირი სცენარი მოსალოდნელია, ძალიან ძნელი ხმე, რა თქმა უნდა, არა ჩახედულებში და ეს პოლიტიკაში და საგარეო პოლიტიკაში, მაგრამ მე რასაც უყურებ, ახლა დღეს უყურე რომ მაგალითად ჰოლანდი და პუტინმა ისაუბრეს ერთმანეთთან, ერთად განახორციელეს რაღაც დარტყმები, როგორ წესი ჩვენივად ვიცით რომ როცა საერთო ტერიტორია ერთიანდებიან და ჩდება კოალიცია ყოფილ ტრებს შორის, ამიტომ მე არ გამოურიცხავ არაფერს, ნებისმიერ რამ შეიძლება მოხდეს, ალბათ მოხდება კიდევაც ეს, იმიტომ რომ ეს ისისი არ ჩერდება, შეუძლებელია მათი დამარცხება. ალბათ აქ კიდე უნდა მიხვდნენ, ჩემი პირადად ჩემი აზრია, უნდა მიხვდნენ პოლიტიკოსები, რომ ეს მარტო გარე და მარტო სამხედრო ძალით ამის დამარცხება შეუძლებელია. აქ არის ძალიან სერიოზული ესეთი ფენომენი, ალბათ შიგნით და თვითონ მუსლიმებმა თუ რაღაც არ შეცვლა. ა მე მაინც გონია რომ რაღაცა რეფორმებია საჭირო შიგნით. რა თქმა უნდა, არ ვაბრალებ ყველას, ვისაც ყველა მუსლიმი ტერორისტია, მაგრამ მაინც ამ რელიგიის სახელით ხდება ეს ყველაფერი. გასაგებია. იმამები კარეთ მზადდებიან ეს ადამიანები და ჩამოდიან მერე საფრანგეთში. თვითონ ეს ფრანგები არიან ეს ტერორისტები, მაგრამ სასწაულებლად ამ რელიგიის მიდია, ამ კარეთ რელიგიის კი არა, ნუ აი ექსტრემისტული. გასაგებია, ეს ძალიან დიდი თემაა, რასაც ჩვენ ძალიან დიდი თემაა, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესოა და ჩვენ არაერთი გადაცემა მიგვიძღვნია ამ თემისთვის და მომავალშიც მიუძღვით, თუმცა დღეს ჩვენი ფორმატი საშუალებას არ გვაძლევს უფრო ღრმად ჩავიდეთ. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩართვისთვის, ინფორმაციისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ბატონი პაატა ქურდაძე პარიზიდან პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა. მშვიდობიან დღეებს გისურვებთ და მშვიდობას გისურვებთ ზოგადად თქვენ და არის და სრულიად საფრანგეთს და მთელ მსოფლიოს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. კარგად ჟანებოდეს, ნახვამდის. ნახვამდის. ბატონო ვახტანგ, საფრანგეთში მოხდა რა მოვლენები, უბრალოდ მე ვფიქრობ ყველაფერში შეიტანა კორექტივები, ამიტომ აუცილებლად ჩავთვალე პირველ გადაცემაში არ შეგვეძლო ამასთან დაკავშირებით პარიზიდან ინფორმაცია არ მეგვეღო. რუსთავი ორის თემას რომ დაუბრუნდეთ. აი ძალიან
ურთიერთ გამომრიცხავი შეფასებები გვესმის რუსთავი ორის საქმეზე ზოგადად საზოგადოების სხვადასხვა ფენებიდან იურისტების სხვადასხვა იურისტებიდან შეიძლება ითქვას ასეც ერთეგვე სფეროს ექსპერტები იურისტები კონსტიტუციონალისტები ერთეგვე მოვლენას აფასებენ დიამეტრულად განსხვავებულად თქვენ როგორ ფიქრობთ რატომ ხდება ასე და საერთოდ რა ხდება რუსთავიორთან დაკავშირებით თქვენი თქვენეული შეფასებით ჯერ მითხარით რომ რამდენი მაქვს არ გაქვთ დრო შეზღუდული შეიძლება ასე ჩათვალოთ ესე გაქვს სხვადასხვა ასპექტი არის რუსთავიორთან დაკავშირებით ერთი ეს გახლავთ საკუთრების საკითხზე დავა სხვადასხვა პირებს შორის დღევანდელ მფლობელებსა და მოდავე მხარეს ქიბარ ხალვას შორის ამდავის არც დეტალებში არც სამართლიანობაში მე არ შევალ და ამაზე მსჯელობას არ დავიწყებ რადგან მე კარგად მახსოვს ვინ იყო რუსთავი ორის მფლობელი ის სამი პირი გიცმარიშვილი აქიმიძე და დვალი ესენი იყვნენ და შემდეგ წლების განმავლობაში არაერთგზის შეიცვალდნენ მესაკუთრეები და მივედით იმ მდგომარეობამდე რა მდგომარეობაც დღეს არის სადღაცა რაღაც შუალედში იქ გამოჩნდა მესაკუთრეთ ქიბარ ხალვაში შემდგომ მის შემდეგ იყვნენ კიდევ სხვა მესაკუთრეები ბოლოს აი ისინი ვინც არიან ეს არის ის საკითხი, რომელიც შეიძლება გადაწყვიტოს მხოლოდ სასამართლომ და არავინ სხვა. სასამართლოს გადაწყვეტილება მე თქვენ შეიძლება თქვენ მოგწონდეთ, მე არ მომწონდეს, ვიღაცას მოსწონდეს, ვიღაცა მიაჩნდეს რომ სამართლიანია თუ სამართლო, მაგრამ ეს საკითხი უნდა გადაწყვიტოს სასამართლომ. დღეს გვაქვს ის მდგომარეობა, რომელიც ყველა მიცის, იმიტომ რომ ყველა მედია საშუალება ამას მუდმივად აშუქებდა, ანუ ვიცით რა მდგომარეობა არის შექმნილი. მე ვიტყოდი ასე. სასამართლოში არის, ვთქვათ, სამი ინსტანცია. თბილისის საქალაქო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილების გადასიჯვა შეუძლია სააპელაციო სასამართლოს მისთვის მიმართვის შემთხვევაში. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება, როგორიც გინდა იყოს იგი, ძალაში დატოვებს პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას, გააუქმებს მთლიანად, ნაწილობრივ შეცვლის. ის გადაწყვეტილება ასევე შეიძლება გასაჩივრდეს უკვე უზენაეს სასამართლოში. თუმცა გვაქვს ასევე საკონსტიტუციო სასამართლოც, რომელსაც თავისი როლი აქვს ამ საქმეში ასევე და აი სწორედ ეს უკვე სხვა საქმეა. აი აქ გამოჩნდა სენაზე და საკონსტიტუციო სასამართლო, რომელსაც მიმართეს რუსთავი ორმა, რუსთავი ორის თანამფლობელმა ტელეკომპანია საქართველოს კონსტიტუციური სარჩელებით, სადაც ითხოვდნენ კონკრეტული სამოქალაქო საპროცესო კოდექსის და სამოქალაქო კოდექსის კონკრეტული ნორმების შეჩერებას საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე. და აი აქ გვაქვს დღეს ისეთი მდგომარეობა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ შეაჩერა ერთი ნორმა სამოქალაქო საპროცესო კოდექსისა, რომელიც ეხება დაუყოვნებლივ გადაწყვეტილების სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების დაუყოვნებლივ აღსასრულებლად მიქცევის შესაძლებლობას შემდგომ შეაჩერა მეორე ნორმის მოქმედება რომელიც სასამართლოს საშუალებას აძლევს რომ უზრუნველყოფის სარჩელის უზრუნველყოფის მიზნით იმისათვის რომ არ მიადგეს კომპანიას და მის შესაძლო კანონიერ მფლობელს ზიანი რომ დანიშნოს დროებითი მართველი კომპანიაში და ამ ნორმის მოქმედება შეაჩერა. თან არის პრიად საინტერესო ვითარება შექმნილი. პირველ შემთხვევაში იმ ნორმის შეჩერება შეიძლება ზიანი მიაყენოს სრულიად სხვა რამის გამო სასამართლოსთვის მიმართველ პირს. ან სხვა საქმეზე საერთოდ და სხვა ადამიანს. რომელიც საერთოდ არ არის დაკავშირებული მედიასთან. სამწუხაროდ
ჩვენ მე პარლამენტი ყავს ხედველობაში საშუალება არ მოგვეცა იმ ნორმის შეჩერებასთან დაკავშირებით სასამართლოსთვის წარგვედგინა ჩვენი პოზიცია და მიგვეთითებინა თუ რა საფრთხის შემცველი არის მესამე პირებისთვის. Ну რას ნიშნავს საშუალება არ მოგვეცათ? Ану მე ხშირად ასეთი აი ისე რომ დაუბრუნდე სოციალურ ქსელებს და იმას რაც დაუშვათ ხალხის აზრს თუ შეიძლება ასე ითქვას ხშირად ჩვენ ვკითხულობთ ასეთ შეფასებებს რომ ხელისუფლების ლოგიკა რაღაცნაირად გავს ოპოზიციის ლოგიკას ის ლაპარაკობს რომ რაღაცა ვერ შეძლო რაღაცა რაღაც უფლება არ მისცეს მაშინ როცა თავად არის პრინციპში ხელისუფლება მოდით გავარკვიოთ აქ არის არსებობს ხელისუფლების დანაწილების პრინციპი არსებობს საკანონმდებლო ხელისუფლება პარლამენტი რომელიც ადგენს კანონებს არის აღმასრულებელი ხელისუფლება რომელიც აღასრულებს არის კიდევ სასამართლო ხელისუფლება. სასამართლო ხელისუფლებაში ჩარევის უფლება არ აქვს არც პარლამენტს, არც აღმასრულებელ ერთი საინტერესო მომენტიც იკვეთება თქვენის ნებართვით თქვენს ყურადღებას მივაქცევ. ანუ საზოგადოება ხშირად კითხულობს ასე, თუ მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლო წინა ხელისუფლების პირობებში იყო რეჟიმის ნაწილი და თუ ეს იყო რეჟიმი მაშინ როგორ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე რომ ეს არის დამოუკიდებელი და დღეს ჩვენ მას პატეუნავცეთ და თუ არ იყო რეჟიმის ნაწილი და ეს საერთოდ არ იყო რეჟიმი მაშინ რატომ დაუშვათ იყო ეს აი რატომ საუბრობთ დღემდე ამაზე რომ ეს იყო რეჟიმი მოდით იცით რა არის ესე ჩვენ გამოგვივა ხტუნაობა აქეთიქით არა მე თქვენ თქვენ ამ კითხვაზეც გაქცევთ პასუხს სამწუხაროდ მე ერთმა ბლოგერმა უკაცდია ბაბათი ესე არ გამოგვივა თქვენ კითხვას მისვამთ არ მაცლით პასუხის გაცემას მე ახალ კითხვას მისვამთ და პირველი კითხვა დამრჩა პასუხი გაუცემელი გისმენთ მეორეც პასუხი გაუცემელი დამრჩება უკვე იმიტომ რომ თქვენ მესამე კითხვაზე გადახვედით გისმენთ ბაბათი მე შემიძლია რომ სტატისტიკა გიჩვენოთ რამდენ გადაწყვეტილებას იღებდა სასამართლო თქვა 2009 2010 2011 2012 წლებში ერთი წლის განმავლობაში ეს არის 2 3 4 გადაწყვეტილება მეტი არა რამდენ გადაწყვეტილებას იღებდა სასამართლო 2000 რამდენი მიიღო სასამართლო 2013 წელს 2014 წელს და 2015 წელს სამჯერ თუ 4ჯერ მეტი მიიღო გადაწყვეტილება 2013-ში იმაზე მეტი 2014-ში და ამ გასულ 9 თვეში მიიღო უფრო მეტი გადაწყვეტილება ვიდრე გასულ წელიწადს რატომ ხდება ეს მოდი დაფიქრდეთ ამაზე ყოველთვის საჩივრდებოდა კანონის ნორმები კონსტიტუციურობის თვალსაზრისით ყოველ ნორმაზე ყოველ საჩივარზე გამწესრიგებელის ხდომა უკეთეს შემთხვევაში 9 თვის მიწურულს იმართებოდა და თვითონ გადაწყვეტილება ცხადდებოდა ზოგჯერ წლინახევრის შემდეგ რა იყო ამის მიზეზი რა ნორმები საჩირდებოდა მოდი დავსვათ კითხვა საჩირდებოდა კანონის ის ნორმები რომლებიც იყო მიღებული ამ წინა ხელისუფლების მიერ და საკონსტიტუციო სასამართლო დააკმაყოფილებდა საჩირს ეს ნორმები გაუქმდებოდა ნუ ახლა მე არ მინდა პასუხის გაცემა ამ კითხვაზე რატო იხილავდა სასამართლო მხოლოდ ძალიან ცოტა საჩირს და 2013-დან რატომ გაიზარდა ასე მკვეთრად განხილვა? თუ საზოგადოება საინტერესებს პასუხი ამ კითხვაზე. მე ძალიან მარტივი პასუხი მაქვს. საკონსტიტუციო სასამართლოზე ხელისუფლება არ ახდენს არანაირ ზემოქმედებას. დღეს. დიახ. და ახდენდა თუ არა ადრე? და იმყოფება თუ არა, როგორც მე ვფიქრობ, რომ ახდენდა. მაგრამ მე ამას ვერ დავამტკიცებ. და იმყოფება თუ არა, მაშინ დავსვათ მომდევნო კითხვაც, რაც ასევე ყველაზე ხშირად ისმევა საზოგადოებაში, როცა ამ თემაზეა საუბარი, იმყოფება თუ არა თქვენი შეფასებით საკონსტიტუციო სასამართლო დღემდე ერთ-ერთი პარტიის გავლენის ქვეშ. მე არ მინდა ვიფიქრო, რომ ეს ასეა. და გეტყვით რატომ? სახელმწიფოსთვის, მისი სტაბილურობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოში არსებობდეს ის ინსტიტუტები, რომელთა მიმართ საზოგადოებას არ აქვს ნდობა დაკარგული. ამ ინსტიტუტების მორღვევა გაცილებით უფრო სახიფათოა, ვიდრე კონკრეტული პირისადმი ნდობის დაკარგვა. შეიძლება რომელიმე მოსამართლის
მიმართ დაკარგოს საზოგადოებან ნდობა. შეიძლება რომელიმე მინისტრის მიმართ დაკარგოს ნდობა, პარლამენტის წევრების მიმართ დაკარგოს ნდობა, მაგრამ არ უნდა დაიკარგოს ნდობა პარლამენტის მიმართ, სასამართლოს მიმართ. ნებისმიერ შემთხვევაში თუ ეს სასამართლო პირდაპირ აღებს კანონს ამ უსამართლო დიქცევას, მაინც ჯობია რომ არ დაიკარგოს ნდობა. იმ დროს, როდესაც პოლიტიკური ხელისუფლების მიმართ არის უამრავი პრეტენზია, ერთადერთი კონსტიტუციური ინსტიტუტი, ვისაც შეიძლება მიმართო, ასე ვთქვათ, ვისთან შეიძლება იჩივლო, რომ აი იქ პარლამენტი არ მოქმედებს სწორად, ან მთავრობამ დააშავა რაღაცა, ეს ინსტიტუტი არის სასამართლო. როგორც საერთო სასამართლოები, ასევე კონსტიტუციური სასამართლოები. თქვენ იცით, რომ სასამართლოებში ხშირად ისმის ხოლმე საკითხი, რომელიმე მხარე აყენებს ხოლმე საკითხს, თქვათ, მოსამართლის აცილების თაობაზე. რატომ? იმიტომ, რომ მიაჩნია, რომ მოსამართლე მიკერძოებულად იქცევა. და ხდება ხოლმე, რომ აცილებას აკმაყოფილებენ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ კონკრეტული მოსამართლის მიმართ გაჩნდა უნდობლობა. მაგრამ ეს არ უნდა იყოს უნდობლობა ზოგადად სასამართლოს მიმართ. ჩვენთან სასამართლოებისადმი ნდობა ძალიან დაქვეითებული იყო, დღესაც ვერ არის მაინცა და მაინც კარგ დონეზე და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად, პოლიტიკურმა ხელისუფლებამაც და თავად სასამართლო ხელისუფლება, რომ სასამართლოების მიმართ ნდობა გაიზარდოს. ამ სამი წლის განმავლობაში პარლამენტმა მხოლოდ ერთხელ დასვა კონკრეტული კოლეგიის ორი მოსამართლის აცილების საკითხი. არაერთი სარჩელი განიხილა საკონსტიტუციო სასამართლომ. ამ სამი წლის განმავლობაში რამდენიმე ათეული სარჩელი განიხილა. მათ შორის ნაწილი დააკმაყოფილა, ნაწილი არ დააკმაყოფილა, არც ერთხელ არ დაგვისვამს მოსამართლის აცილების საკითხი. ამჯერად დავსვით ეს საკითხი. თუმცა არ დააკმაყოფილეს. არ დააკმაყოფილეს. და სხვათა შორის განმარტება, დიახ, სხვათა შორის განმარტება, რომელიც მოგწეს, ერთ-ერთი განმარტება, მაგალითად, ნუ მე ვიტყოდი ერთზე მეტიც, რაც საკონსტიტუციო სასამართლოს იმ კოლეგიამ გააკეთა, ჩემთვის აბსოლუტურად არა სათანადოა და ვერანაირად ვერ პასუხობს იმ კითხვას, რომელიც ჩვენ თქვით. გეტყვით, რა კითხვა იყო დასმული. 19 ოქტომბერს საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდა ერთ-ერთი კერძო კომპანიის სარჩელი, ერთ-ერთი ნორმის კონსტიტუციურობის თაობაზე და იმავდროულად ეს კომპანია ითხოვდა ამ ნორმის შეჩერებას, სანამ საბოლოო გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. 19 ოქტომბერს. 26 ოქტომბერს სარჩელი შეიტანა რუსთავი იორმა. როგორც შემდგომ გამოირკვა, ზუსტად იმავე ნორმას ასაჩივრებდა და მის შეჩერებას ითხოვდა. ორი დღის მერე, 28 ოქტომბერს, სარჩელი შეიტანა მესამე სუბიექტმა. პირველი იყო ფოთის ტერმინალი, მესამე იყო TBC ბანკი. მანაც იგივე ნორმა გაასაჩივრა. პირველი და მესამე სარჩელები დარეგისტრირდა საკმაოდ სწრაფად და 29 ოქტომბერს პარლამენტს აცნობა საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ აპირებს პირველი სარჩელის განხილვას 9 ნოემბერს. ჩვენგან ვიღო თანხმობა. მეორე დღეს, 30 ნოემბერს, ჩვენს წარმომადგენელს აცნობეს, რომ აი კიდევ სხვა სარჩელია შესული იმავე საკითხზეო. ან ვაერთიანებთ ამ ორ სარჩელსო და ორში იქნება განხილვაო. ეს ინფორმაცია ჩვენ მივიღეთ პარასკევს დღის მეორე ნახევარში. ორშაბათს დილით 10-ის ნახევარზე დაინიშნა გამწესრიგებელის ხდომა, ეგრეთ წოდებული ზეპირი მოსმენით, ანუ მხარეთა მონაწილეობით. ჩვენ ვითხოვეთ გონივრული ვადის მოცემას არჩევისთვის მოსამზადებლად. ამაზე მივიღეთ უარი. Ну, სხვა რა გზა დაგვრჩენოდა. შაბათ კვირას რამდენადაც შევძელით მოემზადეთ ამ პროცესისთვის და დილის 10-ის ნახევარზე ორშაბათს ჩვენი წარმომადგენელი იყო საკონსტიტუციო სასამართლოში. ამასობაში მთელი ამ დღეების განმავლობაში იმის გამო, რომ რუსთავი ორმა განაცხადა, რომ მან სარჩელი შეიტანა საკონსტიტუციო სასამართლოში, ჩვენი წარმომადგენელი ყოველდღიურად დახულობდა სასამართლოს ვებგვერდს და ეკითხებოდა საორგანიზაციო სამსახურს, დარეგისტრირდა თუ არა რუსთავი ორის სარჩელი.
და თუ დარეგისტრირდი და გთხოვთ დროულად მოგვაწოდოთ. პასუხი იყო ასეთი. სარჩელი არ დარეგისტრირებულა. ბოლო ასეთი პასუხი იყო 30 ოქტომბერს, პარასკევს. და ორშაბათს დილით აი მაშინ როცა იწყებო უნდა დაწყებული იყო გამწესრიგებელი სხდომა იმ სხვა ორი მოსარჩელის თაობაზე. ვებგორძე დაიდო რუსთავი ორი სარჩელი და იქ აღმოჩნდა რომ სარჩელი დარეგისტრირებული იყო 26 ოქტომბერს. ანუ ფაქტობრივად მოიტყუა საკონსტიტუციო სასამართლო. Ну, мисма საორგანიზაციო დეპარტამენტო, მაგრამ ზოგადად ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ ერთი წუთით აქ გავაგზავნებ ახლა კიდე. ჩვენმა წარმომადგენელმა ჩვენ დავსვით კითხვა. აი ბაცილების შუამდგომლობაში. პირველ და მესამე სარჩელი თუ გაერთიანეთ. და შემდგომ როგორც აღმოჩნდა, რუსთავი ორი სარჩელი ზუსტად იმავე ნორმას ასაჩივრებდა. რატომ არ გაერთიანეთ ეს სარჩელი ამ ნორმას ერთად? აი პასუხი შემდგომ იყო, რომ ვიცით რა, იქ მოსარჩელეები, ეს პირველი და მესამე. მოსარჩელეები საერთო სასამართლოში ერთ საქმეში მონაწილეობდნენ და რუსთავი ორი საქმე სულ სხვა იყო, ამიტომ არ გავაერთიანა. თქვენ როგორ? მე მინდა გითხრა მას, ანუ უკაცრავად ერთი წუთი. დიახ, რა საკვირველია? მრავალი წლის განმავლობაში. მე შემიძლია მოგიტანოთ უამრავი მაგალითი, როდესაც ერთმანეთისგან აბსოლუტურად დამოუკიდებელ პირებს შეხვდათ სარჩელი სასამართლოში. Da tu es normebi, gasachirebuli norma erti da igive iqo, sasamarto aertianebda am sarchelebs. Am shemtkhovashi ar gaertiara, da es me mgoni pirveli shemtkhova. Meore, ris gamots gagvichda ejvebi kerzovebulobisa. Gakhlavt isro. Pir im sarchelebze, rozats gamtsesrigebeli sxdoma orshabas dilit unda chatarebuli iqo. Sasamartlom danishna sakitkhis ganxilva mkhareta monatsileobit. Da ra mokhda აი კარეს ძალიან საინტერესო რა მე დღეს მოვისმინე რუსთავი ორზე ესეთი ინფორმაცია რომ მოსარჩელეებმა ფრიად საეჭვოდო გაიწვიეს თავისი სარჩელები უარი თქვის თავის სარჩელებს და სხდომა არ შედგაო და ეს გააკეთეს 15 წუთით ადრე სანამ დაიწყებოდა რუსთავი ორი სარჩელის განხილვა აი ეგ პატარა манипуляცია გაკეთდა ამ განცხადებაში საქმეს გახლავთ რომ არავინ არ იცოდა აცრობუკლა 15 წუთი იქამდე ყოველთვის ჩვენ არ ვიცოდით თუ მოპასუხებ მოსარჩელე მხარე აპირებდა სარჩელზე უარის თქმას. ჩვენ წარმომადგენელი გამოცხადა, მას მომზადებული ჰქონდა თავისი პოზიცია. აქვე მინდა გითხრათ, რომ ის ასაბუთებდა თუ რატომ არ შეიძლება მოქმედი ნორმის შეჩერება. ანუ ჩვენ იმას კი არ ვაპროტესტებდით, რომ სასამართლომ არ უნდა განიხილოს, რა საკვირველია უნდა განიხილა. მაგრამ არსებით განხილავდნენ, ნორმის შეჩერება არ შეიძლებოდა, რადგან ეს ამას შეეძლო ზიანი მოეტანა მესამე პირებს. მაგრამ 15 წუთის შემდეგ ანუ სხდომა 10 ნახევარზე რომ დაწყებო, არ უნდა დაწყებულიყო, 10-დან 15 წუთი გამოაცხადეს, რომ მოსარჩელეებმა უარი თქვეს სასარჩელზე. ამის მერე ჩვენი წარმომადგენელი მოდის სასამართლოდან და რა ხდება ამის მერე? 12-ს რომ აკლდა 18 წუთი, ამ დროს ატყობინებენ მას, რომ სასამართლომ განიხილა რუსთავი ორი სარჩელი და 12 საათზე გამოაცხადებს გადაწყვეტილებას. ჩვენ არ ვიცოდით სასამართლო რომ იხილავდა ამ სარჩელს. უფრო მეცაც გეტყვით. მოსარჩელე მხარეებს რომ არ გაეწვიათ ის თავისი სარჩელები. ის ხომ ვერ განიხილავდა რუსთავი ორი სარჩელს. რადგან დაკავებული იქნებოდა და დღეს ვისმენ ტელევიზიით რომ თურმე დანიშნული იყო რუსთავი ორი სარჩელის განხილვა და 15 წუთით ადრე იმ მოსარჩელეებმა თქვენს უარის გასაგებია ბატონო ანუ манипуლირება ხდება მესმის ანუ ეს ყველაფერი კიდევ ერთ დავამატებ კიდევ ერთ დავამატებ ჩვენი კიდევ ერთ დავამატებ სარჩელის სარჩელი განიხილა სასამართლომ მხარეთა მონაწილეობის გარეშე ანუ ჩვენ არ ქონდა საშუალება წარგვედგინა ჩვენი პოზიცია თუ რატომ არის სახიფათო ნორმის შეჩერება პასუხი იმაზე რომ რატომ იყო ერთი მოსარჩელეების შემთხვევაში მხარეთა მონაწილეობით და მეორე მოსარჩელის შემთხვევაში მხარეთა მონაწილეობის გარეშე. ამაზე ეცეთ როგორი იყო პასუხი? სასამართლოს ხრიდან. პასუხი იყო ასეთი. ის სარჩელები არ იყო საკმარისად დასაბუთებული,
რატომ უნდა შეჩერებულიყო და რუსთავი იორის სარჩელში სამსებით საკმარისი იყო რა. კოტის მისაღები ეს პასუხი, მისაღები. არ არის მისაღები და გეტყვით რატომ, იმიტომ რუსთავი იორის მიერ დასაბუთება ნორმის შეჩერების თაობაზე არის სულ ერთი წინადადება და ეს არის კანონის და მაშინ მე დავსვამ ერთ კითხვას და ჩვენი დროც ნელ-ნელა იწურება, მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ აი ამ ინფორმაციისთვის, რაც მე ვფიქრობ მაყურებელმა ზოგი ფაქტი შეიძლება პირველად შეიტყო, თუმცა აქვე აღნიშნავ რომ შესაძლოა ჩვენი მაყურებლის ნაწილის უკაცრავად რეპლიკის საგადგეთო. ჩვენი შუამდგომლობა მოსამართლე დაცილების თაობაზე ატვირთული არის პარლამენტის ვებგვერდზე. გასაგებია და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია დაწვრილებით წაიკითხოს. მე ვფიქრობ რომ ეს შეიძლება ამ დეტალებში გაერკვას ადამიანი რომელსაც მეტნაკლებად იურიდიული განათლება აქვს ან შეხება აქვს იურისპრუდენციასთან, ჩვეულებრივი მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობისთვის შეიძლება ეს ტერმინები არ იყოს მაინც და მაინც გასაგები, მაგრამ სამაგეროდ ეს ნაწილი საზოგადოების სვამს ასეთ კითხვას შესაძლოა თქვენ არ გსურთ დაიჯეროთ რომ საკონსტიტუციო სასამართლო არის ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ. მაგრამ მეორე მხრივ თქვენ აცხადებთ რომ თქვენთვის პროფესიონალი იურისტისთვის გაუგებარია ძალიან ბევრი ნაბიჯი, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ განმარტება და ზოგადად ქცევა საკონსტიტუციო სასამართლოსი. მაშინ თქვენ როგორ ხსნით ამას თუ არ გსურთ დაიჯეროთ რომ ის აიყურეთ როგორ არის? ჩვენ როცა შუამდგომლობა დავაყენეთ მოსამართლე დაცილების და ეს არ დააკმაყოფილეს. ჩვენ ის კი არ თქვით რომ სასამართლოს არ ვენდობით. ჩვენ დავაყენეთ მეორე შუამდგომლობა და ვთხოვეთ კოლეგიას რომ საქმის განხილვა გადაეცათ პლენუმისთვის, ანუ 9 მოსამართლისაგან შემდგარი სასამართლოსთვის. კოლეგია არის 4 მოსამართლისაგან შემდგარი. ჩვენ ვიმედოვნებდით რომ როდესაც სასამართლოს სრული შემადგენლობით განიხილავდა, გადაწყვეტილება იქნებოდა უფრო გაწონასწორებული, უფრო სწორი და ნაკლებად საიჭო. ეს შუამდგომლობაც არ დააკმაყოფილა ამ კოლეგიამ. ახლა, ნუ რა გითხრათ? აი როგორ ხსნით, იმიტომ რომ ჩვენი დრო ფაქტურად დამოიწურა და მე მინდა რომ რაღაც შეჯამება გავაკეთოთ, რაც ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება. თქვენ ამ ყველაფერს როგორ ახსნით? მე დღესაც მგონია რომ გამწესრიგებელის ხდომა ისე როგორც ჩატარდა და ისე როგორც გაკეთდა, აქ მე ვხედავ ვიკერძოებულობას, მაგრამ ეს არის ჩემი აზრი. გასაგებია. გასაგებია, ჩვენი საუბრისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. არ გადართოთ, დარჩით მეორე არხზე.